და საფრანგეთია ისთან. ხო, საფრანგეთია და ნუ ის თანხა ზიდანია, მოდრიჩი ზიდანი არ არის, მოდრიჩი რასაც რაც შეუძლია რომ ითამაშოს, აი ის ნახეთ ვისთან, სად, რა დროს და როგორ. კი, მაინც შეიძლება და ბრაზილიას მოეგო, ბაზარი არა გაიტანეს, მაგრამ ბიჭო, რავი, ტიტეს წავიდა ხო თან? წავიდა. შეუძლია მარტო თავისთავად დააბრალოს. ბიჭო, და ყველა ლოგიკურად წავიდა. აი რასაც ქვია, ჩაიჯვეს და წავიდნენ. ყველაზე შეგიძლია აქ თქვენ, რომ ტიტეს ბრაზილიის გავარდნა ამ ეტაპზე იგივეა. მე შენ გეუბნებოდი გითხარი, ეთერში ვთქვი მე მგონი, ეგენი ჩემპიონი ვერ გახდებიან თქო. აი დარწმუნებული ვიყავ, რომ ბრაზილია ვერ გახდებოდა ჩემპიონი. რაცნაირი ბრაზილია იყო. აა, ცეკვის გამო აქვს ამაც. მე მქონდა მე რა, აი ბიჭო, შეგზნება დამცავ როგორიც, იმდენი რაღაც მაქვს ნანახი ფეხბურთში. ხო, ბღალა რამდენი ვულკურებ? 20 წელია ამის. და კარმა და რაღაც ეგეთი პონტი კი არა, რომ აი ეს საფეხბურთო ღმერთმა დასაჯარო იცეკოს. არა, მაგაზე არ არის. აი ეგ მომენტი თვითონ რომ მერვეთ ფინალში კორეას გოლებს რო უტან და მერე ცეკვა იმითი თამაში დაღნიშნა ამას და ბოლოს წვრთნელიც კი რომელიც უნდა იყოს ცოტა დასტოინი ხო რაღაც პატივისცემის ამბავია შენი ოპონენტის ხო უგებ და წვრთელს აღარ მაიკას საროჩკა გაიხადოს და ქნევა დაიწყოს ნუ ხო პირველ ტაიმში თან სულის იგიჟეა ხო წვრთნელიც რომ მაგას აკეთებს ეგ იმის გამო კი არ ხდება მერე ვთქვათ რომ ეს გუნდი ისჯება რომ ღმერთმა დასაჯა საფეხბურთო მან კარმა არა განწყობა ჩემში როგორია რა ტიპებს აქვთ რაღაცა მიდგომა არასერიოზული ესე იგი რა თუ ამას აკეთებენ ხო ბარემ მოდი ყველა ვათამაშოთ იმიტომ რომ მაინც ჩემპიონები უნდა გავხდეთ ეხლა და ყველას ნათამაშები კონდეს რომ მე არავის არ დაწყდეს გული რომ ჩვენ ჩემპიონები რომ გავხდით ამანეთას ბიძინა ბარათაშვილი მეუბნეოდა დღეს რომ სადღაც არ მახსოვს, სად გადაცემაც გააკეთეს და მერვე ფინალის მერე ბიჭო. აა ხო, მე სულ და ტიპები მსჯელობდნენ მეექვსე ვარსკვლავში სად დავიხატოთ ხო შეჭი. მეოთხე ფინალის რონალდოს მუხზე ეხებოდა რომ არა, ეგ სხვა იყო კიდე მე მგონი. რიშარლისონი რო იმასკნა, ხო, მე სხვა გადაცემაზე შეიძლება მაგადაცემაში იყო, არ ვიცი, არა, სხვა გადაცემაზე მითხრა რომ რა რამოდენიმე გააკეთეს. ხო, არა, ერთი იყო რაღაც რომ მსჯელობდნენ ტიპები მეექვსე ვარსკვლავში სად დავიხატოთ, როგორ დავახატოთ ექვსი ვარსკვლავი როგორ იმას. ანუ მეოთხე ფინალის წინ წარმოიდგინეთო და განწყობაზე მეტყველებდა რა ეს მწვრთნელიცო ცეკვას იწებს ხო კორეას უგებ ხო იმას არ უგებ ვიღაცას სულ არგენტინას უგებდი ხა შენ მოსისხლემტარს ეგეთი რაღაც არ უნდა გააკეთოთო არა იმიტომ რომ რაღაც არასწორია არასპორტული ხო რაღაცა დამოკიდებულია იქნე რაღაცა არასწორია მაგაში გეთანხმები მაგრამ ახლა რო ათამაშა ვიღაცა